Мама, Габриэль, цқалоби туфлиса, мицмле, ჩემს გულში თურმე წყლულია. ოდესმე თუ სადმე, წაქცეულს მიპოვი. მიშველე, რადგანაც სიცოცხლე მწურია. Мама, Габриэль, უფალთან დამლოცე. მიხსენი, ცხოვრება ძალიან რთულია. გესმენდა ვეძრებით. შევთხოვდა და მოძღვრე. ვიცი რომ თავარი სად სიყვარულია. ტრითაც და მოყრითაც. ღირსებით მატარე. სინათლე მომეცი. უკუნით ხამეში. ხანდახან ტყუი ვარ. ხანდახან ტყუდები. ხანდახან ტკივილს გცნობ. აქ გულისარეში დამოცე წმინდაო. მომგვარე საშველი რომნებით უფლისა სხეული გაუკურნო. ყოველდღე შენს ხატს რო უყურებ სახეში მინდა რო დამლოცო სიმშვიდე მარგუნო. რომ აღარავენთო ეშმაკის ხრიკებზე რომ გულისა ჯიჯგნათ არ მიცე ყალყურნებს. რომ აღარ დაოგორდე ცხოვრების კიბეზე ვიცი რო ღვთისნებას ვეღინა ყოლნებს. მომეცი იმედი რომელიც მჭირდება რამდენად მჭირდება. ხომ იცი მამაო მე მჯერა სიკეთის უფალი რომ ქვია გარეშე რომლისას გაქრება სამყარო.